გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. იცით რა მანდარდებს მეგობრებო, თუმცა თქვენ ეს საიდან უნდა იცოდეთ. ის აქციები, ის სრულიად უაზრო აქციები, რომ მიმდინარეობს, ნამდვილად ნაკლებად მადარდებს. რასაკვირველია, მომბეზდა, მაგრამ ჩვენ თავისუფალ ქვეყანაში ვცხოვრობ და თუ მოსახლეობის რაღაც ნაწილს საღამოობით რუსთაველის გამზირზე წყობრად სეირნობა, უყარს ისეირნონ. თავარი ასანთით არ ითამაშონ და არაფერი დაწვან, თორემ სეირნობას რა აუშლის ხელს. მით უმეტეს რომ ექიმები გვირჩევენ სუფთა ჰაერზე სიარულს, ბევრ მოძრაობას. კარგი იქნებოდა სეირნობის დროს აქციის მონაწილეებმა გამკლავი, მიმკლავი და ბუქნები გააკეთონ, ორგანიზმს ძალიან უხდება ბუქნები, როგორც ჩემმა ფსიქოთერაპევტმა მირჩია. რაც მეც ჩაბუქნავენ, მით უფრო ძლიერად იჩუხჩუხებს ძარღვებში სისხლი, არ შეცივდება და საქართველოს გავწყინდება. საქართველოს გავწყინებაზე ალბათ უკვე მოვიტყუე, მაგრამ არაუშავს ჯანსაღი ტყუილი ზოგჯერ მარგებელია. მეც გავივლიდი გამკლავს და მიმკლავს გავაკეთებდი, თორემ სულ კაბინეტში ვზივარ და ქვეყნის მოვლენებს მხოლოდ პერსონალური ავტომობილის ფანჯრიდან ვადევნებ თვალს, მაგრამ არა იმ მოსეირნეებთან ნამდვილად არ გავივლი, პრინციპებს არ ვუღალატებ. არ მინდა ვინმე კარგმა ნაცნობა დამინახოს იმ უაზროთა მსვლელობაში მოარული. ხო და იმას მოგახსენებდით, რომ ის აქციები არ მადარდებს. გაცილებით უფრო ისაა ჩვენი ქვეყნისთვის ცუდი, რომ ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი ყველაზე ახალგაზრდა, ყველაზე ლამაზი და ყველაზე ჭკვიანი თაობა სინამდვილეში არც თუ ისე ახალგაზრდა თუ არა, არც თუ ისე ჭკვიანი აღმოჩნდა, როგორც მათ საკუთარი თავი მიაჩნიათ. სილამაზეზე არაფერს ვიტყვი, რადგან სილამაზე გემოვნების ამბავია. როდესაც ერთად არიან და ერთად რაღაც უაზრობებს გაყვირიან, მათი უაზრობა ისე არ ჩანს. არ ჩანს, რომ კრიტიკული აზროვნება, დაფიქრება, ანალიზი, არსის გაგება მათთვის უცხოა, მაგრამ როგორც კი რომელიმე მათგანს ცალკე მოიხელთებ და მარტივ კითხვას დააუსვამ, იბნევიან, ვერ პასუხობენ და გარბიან. და თუ პასუხობენ ორგანიზატორთან წინასწარ შეთანხმებული ბრტყელი ფრაზებით პასუხობენ, მათი სიტყვათა რაოდენობა გაწი-გამოწი 15-20 ერთეულს შეადგენს. აი ეს საათსუდი მეგობრებო. აღზრდა განათლების სისტემაში დიდი ხარვეზებია. მე ამას უკვე 1 წლის განმავლობაში ვაკვირდები, დიახ და ხვდები რომ ასეა. ადრე ამაზე არ მიფიქრია, იმიტომ რომ ასე მასიურად მე ჩვენი მოსწავლე ახალგაზრდობა და საამაყო სტუდენტობა არ მინახავს და რაც თავარია არ მომისმენია მათი ლაპარაკი. ახლა კი მოვისმინე, თანაც არაერთ გზის და სახტად ვარ დარჩენილი. ამის გამოსწორება როგორ უნდა მოხდეს, ძნელად წარმოსადგენია. ხშირად მithქვამს, მე პედაგოგიკასთან არაფერი მაკავშირებს, პედაგოგიკის მეთოდოლოგიასთან ხომ მით უმეტეს, ასე რომ არ ვიცი რა ზომებია მისახედი განათლების სისტემა რომ გამოჯამრთელდეს. ჩემი მოკლე ჭკუით და ასეთივე მოკლე თმით ვფიქრობ, რომ ბავშვებს სკოლის ასაკიდან პირველი რაც უნდა ასწავლოს პედაგოგმა ეს წაკითხულისა და გაგონილის შინაარსის გამოტანაა. სწავლება არ უნდა მიმდინარეობდეს ტესტირებით და 4 პასუხიდან სწორის შემოხაზვით. ის რაც როგორც ვიცი გამოცდებზე ხდება. დიახ, შემოხაზვით კი შემოხაზა, მაგრამ აზრი შეიძლება ვერ გაიგო. ერთმა მშობელმა მითხრა, ჩემს შვილებს მშვენიერი მეხსიერება აქვთ, სხვა პასუხით ყვებიან გაკვეთილს, მაგრამ აზრი ვერ გამოაქვთ, რასაც ყვებიანო და ამას ზუსტად რომ ხედავ იმ უაზრო აქციებზე. მაგალითისთვის, როდესაც ჩვენი პოსტივის ჟურნალისტმა თავისუფალი და აგრარული ამ ორი ვითომ და ყველაზე წინწასული უნივერსიტეტის სტუდენტებს, ვინც ჩვენს ტელევიზიას მოადგა და ბიძია თომას გათავისუფლებას ითხოვდა ქოხიდან, ელემენტარული კითხვები დაუსვა და თუ კი კითხვა ოდნავ მაინც არ ემთხვეოდა მათ თავებში ჩადებულ ნარატივს, ის შესანიშნავი ახალგაზრდობა იბნეოდა და გარბოდა. ანდა იშველიებდა ნაცად ხერხს, იწყებდა მონას ყვირილს. დიდი ეჭვმა აქვს, რომ ამ გადამწიფებულ ბავშვებს სიტყვა
მონას ნამდვილი მნიშვნელობაც არ ესმით. თუ მექნება ამის საშუალება, ერთხელ მინდა დაველაპარაკო ამ ბავშვებს. ყველას არ არის საკურველია რამდენიმეს დაველაპარაკო მშვიდ და კომფორტულ გარემოში და 3-4 კითხვა დაუსვო. კითხო, მაგალითად, აი მე მათი გაგებით ხომ ვარ მონა და აბა მანახონ ერთი სადაა ჩემი ბორკილები. მოკლედ მიეც გლახაკთა საჭურჭლე ათავისუფლე მონები. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.